ვერ ვიტყვით, რომ სააკაშვილი ძალიან გურწფელია, ის ხშირად იტყუება. ძლოვანი ტოლერანტულობა წვიმანი დანაშაულის მიმართ. არანაირი პირობით საჯარ, ყველა ციხეში. ზოგჯერ ხუმრობს, რადგანაც თავს არიდებს გარკვეულ თემებზე საუბარს. მე ბერაივანიშვილი იყო, თავისი დრამერები, ასე რომ ვთქვათ, და მარჯვნიდან მერაფსეფაშვილი იყო და მარცხნიდან მუცაბუზალაძე. არის ძალიან კარგი ფსიქოლოგი. და ძალიან კარგად შეუძლია ხალხის მანიპულირება. ცოტა ვიხარ შვილო, აბა რა ხარ? კითხავდი, რუსულს კითხვასო, სუნელურ კითხვასო, აები და ბიგეთ. სადა გაქვს საბუთი რომ შვიდი თემე მალე? პირმა ინაშვილი არის ძალიან ემოციური ადამიანი. ეხა გაჩნდი მან, ეხა გაჩნდი მან. სხეულის ენას თითქმის ყველა პროფესიის ადამიანები იყენებენ, განსაკუთრებით კი პოლიტიკოსები, ჟურნალისტები. ისინი ამას სწავლობენ, ამ ხელოვნებას ეუფლებიან. მიხეილ სააკაშვილს გააჩნია ძალიან ძლიერი სხეულის ენა ლიდერისთვის დამახასიათებელი და ძალაუფლების მქონე ადამიანის. როდესაც ის საუბრობს, ყოველთვის იკავებს დიდ სივრცეს. მას ძალიან უყვარს და უყვარდა მუქარის ტონით გამოყენება. ესე ლაპარაკის დროს ყოველთვის თითს იქნევდა. მუქარაზე მიუთითებს და ძალაუფლებაზე და ვიღაცა შკუას არიგებს. პოლიტიკოსები ხშირად იყენებენ კიდევ მუშტი რო არაჩვენენ, ეს ძალიან ცუდად ჩანს, იყენებენ თითის ესე წინწამოწევა. ეს იგივე მუქარის ტონით საუბარია, ოღონდ შეფარულად. ასევე მიხეილ სააკაშვილი, როდესაც ტყუილს ამბობდა, ტყუილის თქმის დროს ადამიანი ცხვირზე ხელს ისოს. აკეთებდა იმას, რასაც გზნობდა და სხეული ეუბნებოდა, როდესაც ის ხეჭავს ხასტუხს. იგივე ლიდერისთვის დამახასიათებელია, რომ დადის ძალიან სწრაფი ნაბიჯებით და ყოველთვის პირველი გადადოდა, რომ ამბობდა, რომ მე ვარ ლიდერი და თქვენ მომხევით და იმას გააკეთებთ, რაც მე მინდა. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილს, მისი სხეულის ენა არის ძალაუფლების გამომხატველი და ძალიან გაწონასწორებელი. ის თუ ადამიანს რა სიმდიდრე, რა ქონება გააჩნია, რას წარმოადგენს, ეს მას თავს უკეთ წარმოაჩენს. მისი სხეულის ენისთვის დამახასიათებელია ასევე ხელებით ლაპარაკი, როდესაც გამოდის, ეს მიმართავს ხალხს ესე, რაც ნიშნავს, რომ ანუ დარიგებას აძლევს, რჩევას აძლევს, ასწავლის. ასევე უყვარს მასაც ზოგჯერ თითის მუქარის ტონით გამოყენება, თითს იქნევს მისთვის დამახასიათებელია ესეთი ჟესტი, იგივე ანუ თავის სათქმელი უკეთ რო გადასცენს ხალხს სხეულის ენით. შედი ხალო ბუდკაშიო, ეძახიან ქალებიდის, აი ქაფეთება, არ ვარ იმნაირიო, შედი ბუდკაშიო, არ ვარ მეინა. შედი აფეთქება რა, ნერიძგი და ისეთი იყავი, არ დაიღუპო უცხო. ბევრი ჩვენთაგანი იცინოდა, რომ ეს რა ხუმრობებს ამბობს, მაგრამ სინამდვილეში ფსიქოლოგიურად აქ სხვარსული ჩანაფიქრი ჰქონდა მას ჩადებული და ამას ძალიან კარგად ახერხებს. მას ერთი თემი და მეორესე გადააქვს ყურადღება. რაც შეეხება კახი კალაძეს, ის იყენებს ლიდერისთვის დამახასიათებელი სხეულის ენას. ყოველთვის იკავებს დიდ სივრცეს, გაასტაზის წელში გამართული საუბრის დროს იყენებს ასევე სხეულის ენას, უყვარს ხელების ესე გადაჯვარედინება, დადება ერთმანეთზე და ასევე ძალიან კარგ იმიჯს იქმნის, უყვარს თანამედროვე ჩაცმა და ხალ როდესაც გამოდის და საუბრობს, ძირითადად ხალხს ყურადღება გადააქვს მის იმიჯზე. აი ხა მიუბრუნდები სამინისტროში და აუცილებლად გადავდგები დავაკმაყოფილებ ვისი დიპლომატთა კლუბის მოთხოვნას. ეხა სერიოზულად, ერთი წუთი უყაყან. ზოგჯერ ხუმრობს, რადგანაც თავს არიდებს გარკვეულ თემებზე საუბარს და ამით მიანიშნებს ძალაუფლებაზე. ინტერვიუების ჩაწერის დროს, ინტერვიუს როდესაც აძლევს, კახა კალაძე ხშირად ამბობს გურწფელად. ანუ ადამიანი როდესაც ამას ამბობს, ხას უსვამს, რომ შეიძლება მისი წინა ნათქვამი ტყუილი იყო. ირმა ინაშვილი არის ძალიან ფიცხი ემოციური ადამიანი. დარბაზში 50 კაცი ხარ. აზრი გამამთავრებინე და მივდივარ. საერთოდ არ ვაპირებ, რომ
დავრჩე და ეხა ამათ უსმენ. ლიდერი ადამიანი საკუთარ თავში დარწმუნებული უნდა საუბრობდეს ძალიან გაწონასწორებულად შვიდად იმისათვის, რომ ხალხს საზოგადოებას თავი მოაწონოს და დადებითი შთაბეჭდილება შეუქმნას. Და ირმა ინაშვილი ზოგჯერ თავისი სათქმელის პოზიციის დაფიქსირების შემდეგ ხშირად შეუვია ხელების ესე ჩაკეტვა, რაც ნიშნავს, რომ მე უკვე ვთქვი ჩემი სათქმელი და აღარ მაინტერესებს შენ რას ამბობ. მე ჩავიკეტე, ანუ ის აღარ უსმენს. ზოგადად სხეულის ენა ძალიან დიდი ინფორმაციის მატარებელია. მახსენდება ძალიან გახმაურებული ფაქტი, რომელიც ამერიკის 52 პრეზიდენტს ბილ კლინტონს შეემთხვა მონიკა ლევინსკისთან დაკავშირებით. და ესეთი ხმაურიანი საქმე იყო, იმიტომ რომ თუ გახსოვს, ეს ყველაფერი იმპიჩმენტამდეც კი მივიდა. და როდესაც სხეულის ენის სპეციალისტები და ფსიქოლოგები საუბრობდნენ პრეზიდენტის გამოსვლის დროს, როდესაც ის უარყოფდა, რომ მას არ ჰქონდა არანაირი სექსუალური ურთიერთობა მონიკა ლევინსკისთან, მისი სხეულის ენა საპირისპირო სამტკიცებულა. I did not have sexual relations with that woman, Miss Lewinsky. ანუ თავის მოძრაობით ნაცვლად იმისა, რომ არ ჰქონდა, ის ამბობდა პირიქით, აკეთებდა ასე. თუ შევადარებ პროცენტულად, როგორ იღებს ადამიანი ინფორმაციას სხეულის ენით, ანუ ვერბალურად, არავერბალურად, ციფრები რადიკალურად განსხვავებული, იმიტომ რომ 7% ინფორმაცია ჩვენში მხოლოდ მეტყველები და ვერბალურად შემოდის, 93 კი არის არავერბალური, რაშიც შედის სხეულის ენა, ეს არის ჟესტი, მიმიკა, ტონალობა, პაუზა, ეს ყველაფერი უკვე არავერბალურია.